ჩვენ ვიმყოფებით ასპინძის ნომერ პირველ საარჩევნო უბანზე, რომელიც ამორჩეულთა რაოდენობის მიხედვით ყველაზე მრავალრიცხოვანი უბანია. აქ რეგისტრირებულია 1456 ამომრჩეველი და 12 საათის მონაცემებით საკუთარი ნება საარჩევნო ყუთთან 326-მა ამომრჩეველმა დააფიქსირა. როგორც ნომერ პირველი საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ ჩვენთან საუბარში განაცხადა, ამ დროისთვის არც ერთი დარღვევა არ დაფიქსირებულა და საარჩევნო პროცესი ექსცესების გარეშე მიმდინარეობს. 7 საათზე გაიხსნა საარჩევნო უბანი, ჩვეულებრივი სამებრ კენჭისყრა დაიწყო 8 საათზე, პირველი ამომრჩეველი მივიღე ზუსტად 8 საათზე. ამ დროისათვის არანაირ დარღვევა და საჩივარი არ დაფიქსირებულა დამკვირვებელი და წარმომადგენლობითი ორგანიზაციებიდან. ადგილობრივების განცხადებით, ასპინძაში არჩევნები დილიდან 7 გარემოში მიმდინარეობს. ამბობენ, რომ ხმა ქვეყნის წინსვლას მისცეს. ქვეყნის გამთლიანებას, ქვეყნის საუკეთესო მომავალს და ხალხის კეთილდღეობას. შვიდობას, სიწყნარეს, კეთილდღეობას წარმატება მთელი ქვეყნისათვის. ხმა მივეციე ნაცვალე სიმართლეს, ჩვენს ქვეყანას ქონდეს ერთიანობა, გამარჯვება, ვიყოთ სულ ბედნიერ ცხოვრება ქონდეს, კარგი ცხოვრებას პენსიონერსაც, ახალთაობას, ჩვენ მომავალი თაობას ქონდეს წინსვლა, გამარჯვება და სულელას. აი ისე იყოს ჩვენი საქართველო აყვავებული და ბედნიერი. ქვეყნის წინსვლას, კეთილდღეობას, გაერთიანებას.